აჩქარებული გულის თემა, კიდურების კანკალი, შიში რომ სიმძიმეს ვერ დაძლევ, მოზღოვებული ადრენალინი. ამ გრძნობებს თითოეული ძალოსანი ფიცარნაგზე გასვლამდე განიცდის. სპორტში ემოციების მართვა რთულია. იქელა ადრენალინს ვიღებ ხოლმე შედიბრის დროს, როცა გამოდივარ, მართლა არაფერი არ მაქვს. ფიცარნაგზე რო გამოდივარ, აი დეტალები მახსოვს მარტო, რა იქელა ადრენალინს ხეში. რომ მივდივარ ის მახსოვს, მაგრამ აწევის მომენტი მართლა არ მაქვს. უფრო რთულია, როცა მღელვარება შვილებს ეხება. წარმატებით გამოწვეული სიხარული კი განსაკუთრებით სასიამოვნოა. მე მაინც ესე ვიტყოდი, ეს დასაწყისია მათი სპორტული კარიერის მაღალი მიღწევების. მომავალში და მომავალში კიდევ ერთხელ დაიჟღერეს მათი სახელდაგვარები და არა ერთხელ აწევინ კიდევ დროშასწინებიდან მათმა ერთჩიეს ძალოსნობა და უყვართ. ორი უდიდესი გამარჯვება ორ დღეში. 23 წლამდე ჩემპიონი კახი ასანიძე გახდა, რომელმაც ორ ჭიდის ჯამში 382 კილოგრამი ასწია და საუკეთესო შედეგია ჩვენა. მეორე დღეს კი ევროპის ჩემპიონის ტიტული მისმა უმცროსმა ძმამ საბა ასანიძემ მოიპოვა. სპეციალური ჯილდო ოქროს მედალი ჩემპიონების მამას გიორგი ასანიძეს გადაეცა, რომელიც ტურნირის საუკეთესო მწვრთნელად აღიარეს. საამაყო იყო ის, როდესაც ორი შვილი ჩემპიონი ხდება, გუნებრივია ხა აკეთებს. ვერ იქნება სხვა რომ შოულ მარია არიამაკოს, თუმცა გაცილებით წინ იყურები და მინდა რომ ის გზა გაიარო მაქსიმუმად მიახლოებული რაც ჩემს კარიერაში აღიარე. ალბათ რაღაცა ისტორიას ჩვენს პატარა ისტორიას ჩვენს მოდიეს საგვარეულოსაც შევშეფუნთან. ეს არ არის მარტო ჩვენ დარბაზში ყოფნის პრინციპი, ეს არის ის კომპლექსური მუშაობა რომელიც სამინისტრო, ფედერაცია და სამედიცინო ჯგუფი ერთად ვახსენებთ. ყველა ძალოსანის ოცნება ალბათ ის არის რომ უმაღლეს კვარცხლბეკზე ავიდეს, რასაც ოლიმპიური ჩემპიონობა ხვია რა. ეს არის ყველაზე დიდი წერტილი და ეს არის ალბათ ჩემი და საბას მიზე. თუმცა მინდა იქ მამაჩემს გადავასწრო რაღაც. სოფლიო მინდა მოვიგო სამჯერ. ოლიმპიადა ორჯერ. დროს ყველასთვის თანაბრად ანაწილებს. სპორტ დარბაზში თითოეული სპორტსმენისთვის თანაბრად იხარჯება. რაც შეეხება მამაჩემს, ის დარბაზში რო არის, აი ჩათვალეთ რომ ჩამკდარი არის დარბაზი. როც შემოდის დარბაზი, აი დარბაზი იხვიწებს და ყველა ისეთი ჟილკით და ისეთი შემართებით მიდის ტანგასთან, რომ აი მუღამს გაძლევს ზან. შენი მუღამი, არა, არ დაიჭო 30 ჟიმანია. დაიჭო 30 ჟიმანია. დარბაზში შემოსული ნებისმიერ სპორტსმენი სამდენოს ეგრეგიულ კრებას, ფედერალური უფლებით. გულწრფელად ვერ განვასწრო, ვინაიდან ჩემამდე უამრავი ძალოსნები იყო. შემდეგ მოვიდა კახი ძალოსნები, შემდეგ მოვიდა ახალთობა და არიან ძალოსნები და კიდევ უამრავი ძალოსნები იყო. ჩვენ ამ ოჯახის წევრი ვარ და ამ ოჯახის წარმატებაზე ფოკუსირებული ვარ. მწვრთნელისგან მუხტი ორგზის ოლიმპიური ჩემპიონის ლაშა ტალახაძისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. მსოფლიოს უძლიერესი ძალოსანი ემზადება რომ მეექვსედ გახდეს მსოფლიოს ჩემპიონი. ახლა საქართველოს ეროვნული ნაკრები ბაკურიანში, კოლუმბიაში გასამგზავრებლად ემზადება. ვფიქრობ ძალიან კარგი შეგვიძლია იქნება, უმედოვნოს რომ შედეგებიც არ დააყოვნებს და ის რომ რასაც გავდივართ ამ პერიოდში დაგვიფასდება და თითოეულ შეგანე მივაღწევთ გარკვეულ შედეგს. ჩემთვის მთავარი მიზანი არის გამარჯვება, შევინარჩუნო უკვე მეექვსედ მსოფლიო ჩემპიონატის ტიტული. ყავს უძლიერესი კონკურენტი ჩინეთის სახით, თუმცა თუ სრული გუნდი წავალ, ნამდვილად მინდა სამეულში გავიდეს ჩემი გუნდი. თუ ახლა პირველად გუნდზე გავა მსოფლიო ჩემპიონატის ეს მიღწევა ჯერ არ გავს. ერთი ოჯახის სამი ჩემპიონი. ასანიძეების გამარჯვებებით სავსე ამბავს დრო შემოინახავს, თუმცა ეს მხოლოდ დასაწყისია. წინ დიდი გეგმები და ბევრი გამარჯვებაა.